მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მოხეში მუსლიმები ლოცვას კვლავ ღია ცისქვეშ აგრძელებენ. მოხეს კომისიამ კი გადაწყვიტა, რომ მათ სოფელში ახალი მეჩეთი აუშენონ, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით ადგილობრივი თემის პოზიცია სხვადასხვაგვარია, რაც გეგმავს მოხეს კომისიის შეთავაზებასთან დაკავშირებით ადგილობრივი თემი. დღეს ჩვენ ამის შესახებ სამცხე-ჯავახეთის მუფთან მამუკა ვაშაყმაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონო მამუკა, მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. ჩვენ ბოლო წუთამდე ველოდით ზარზმის წინამძღვრის მამა ნიკოლოზ გეწაძის სტუმრობას გადაცემაში, თუმცა სამწუხაროდ მან გადაცემაში მონაწილეობა ვერ შეძლო, ამიტომ დღეს ჩვენ მხოლოდ მუსლიმი მრევლის სასულიერო ლიდერთან ერთად მოგვიწევს საუბარი. ბატონო მამუკა, კომისიამ გადაწყვიტა ბოლოს ხდომაზე იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ სოფელში უნდა აშენდეს ახალი მეჩეთი და ამისთვის უნდა შეირჩეს ტერიტორია. ვიცით, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით თემის უმრავლესობა შეჯერებული პოზიცია არ აქვს. როცა თქვენ მიხვედით და ესაუბრეთ მრევლს, რა პოზიცია დააფიქსირეთ და რას გეგმავთ მოკლედ ამ საკითხთან დაკავშირებით? მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს მსმენელს. რაც ეხება ბოლო თვეების განმავლობაში გამზარდა კომისიის მიმართ ასე ერთგვარი ძალიან ბევრი კითხვა. აქედან გამომდინარე, კომისია ყოველთვის ცდილობს იმას, რომ ორივე მხარეს შეთანხმებით როგორმე იქნას კონსენსუსზე მიღწეული ეს არსებული პრობლემა. რაც შეეხება, არის ეს კონსენსუსი ბატონო მამუკა? ჯერჯერობით არ არის. იმედის ეთერშიც ვთქვი, რომ ჯერჯერობით მუსლიმი თემი ითხოვს ამ შენობის წარმომავლობის ვედის დადგენას და არა სადაო ისე ამ კომისიის საშუალებით ითხოვს თემი, რომ იქნეს გარკვეული, თუ ვიცით, რომ ჩვენ კომისიას უნდობლობას უცხადებს, ამიტომ გეკითხებით მუსლიმები. რა თქმა უნდა, ვიღაცამ ხომ უნდა დაადგინოს ეს, ანუ ჯერჯერობით კომისია არსებობს. კომისიის შემოთავაზება და კომისიის მსჯელობა ძალაში რჩება ჯერჯერობით, მიუხედავად იმისა, თუ როგორ გადაწყდება ამ შენობის ბედი. კიდევ არის სამსჯელო საკითხი, რათა მუსლიმი თემი ითხოვს, იქნას გამოკვლეული და ბოლო დასკვნა იქნას დადებული და იმის შემდეგ ვილაპარაკებთ ალბათ მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებით. ეხ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის მუსლიმი ადგილობრივი მუსლიმი თემის პოზიცია, ეს საკითხი კომისიაში გაჟღერდა ისე, რომ მუსლიმებმა მიიღეს კომისიის მეორე შეთავაზება, ანუ ახალი მეჩეთის აშენებასთან დაკავშირებით, და ამის შემდგომ დაიწყო კომისია მუშაობა იმაზე, რომ უკვე ტერიტორია შესთავაზონ კონკრეტული ადგილი მრევლს მეჩეთის ასაშენებლად სოფელში. როგორ, რატომ გაჟღერდა ეს პოზიცია? ვინ გააჟღერა? კომისიის რომელმა წევრმა დააფიქსირა ეს პოზიცია მუსლიმი თემის სახელით, ბატონო მამუკა? მოგეხსენებათ, როდესაც მუსლიმთა სამმართველო წარმოადგენს მუსლიმი თემის ინტერესებს ამ კომისიაში, მუსლიმი თემი ლოცულობს დღეს გარეთ და არა მართლმადიდებელი თემი. ამიტომ მუსლიმთა მმართველებს, მუფთს, მეც აგრევე ყველას გვაქვს იმის დისკომფორტი, რომ ჩვენი მუსლიმი თემი გარეთ არ უნდა ლოცულობდეს. ამიტომ სრულ პასუხისგებლობით ვაცხადებთ ორივე, სულიერ საქართველოს მუფთის, თავისი მოადგილეს და მეც, რომ მუსლიმ თემს მოხეში პრობლემა არ უნდა ჰქონდეს ლოცვასთან მიმართებაში. და რაც შეეხება ამ შენობას, ალბათ ჩემი აზრით მუსლიმი თემის ინტერესები იქნება ინტერესებიდან გამომდინარე გათვალისწინებული მათი აზრი და შემდგომში შესაძლებელია, რომ ჩაუტარდეს კვლევა და ჩატარდეს მეცნიერული. თქვენ ეს შესაძლებლად მიგაჩნიათ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით პოზიცია, რომ ეს საკმაოდ დიდთანხებთან არის დაკავშირებული და აქედან გამომდინარე შეიცვალა ფაქტობრივად კომისიამაც დანიშნულება? მართალია, დიდთანხებთან არის დაკავშირებული, მაგრამ მუსლიმი თემის ასეთ მდგომარეობაში დატოვება
არ შეიძლება, რაც არ უნდა იმდენ თანხასთან იყოს დაკავშირებული. დიახ, მაგრამ თემის ასე დატოვება, რომ არ სურს კომისიას, იმიტომ გადაწყვიტა მან, რომ ადგილი მოიძებნოს და შეირჩეს ტერიტორიად მეჩეთის ასაშენებლად. შეირჩევა ეს ადგილი თქვენი თანამონაწილეობით, ანუ გულისხმობთ როგორც თქვენ პიროვნულად, როგორც სასულიერო ლიდერს და როგორც კომისიის წევრს ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, მუსლიმთა სამმართველოს პოზიციაა ის, რომ მუსლიმმა თემა სიცივეში არ ილოცოს და ასე ვთქვათ, ამ დემოკრატიულ და დამოუკიდებელ სახელმწიფოში ეს კიდევ შავლაქად არ დარჩეს და დროულად მოუგვაროს მუსლიმთემს პრობლემა. აქედან გამომდინარე დაგვესახა ყველას აზრად და შეგვეთავაზებინა მუსლიმი თემისათვის ის, რომ თუ სად ავაშენებდით ახალ სამლოცველოს, მაგრამ ამ ახალ სამლოცველოსთან დაკავშირებით, ახალ ტერიტორიებთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული პრობლემები, რაც 4 ადგილიდან ერთ-ერთზე უნდა აშენდეს. რომელ 4 ადგილზეა საუბარი, რომ აგვიხსნათ? ანუ უკვე მოიაზრება გარკვეული ადგილები, სადაც შეიძლება რომ მეჩეთი აშენდეს ბათუმამ. ეს მოიაზრება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მხრიდან, ანუ მუსლიმთა სამმართველოს მხრიდან, კომისიის მხრიდან, რომ სად ავაშენოთ და სად იქნება. და არა თემთან. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ჩვენთვის ჩვენ შევთავაზეთ და ვუთხარით, რომ გარეთ ლოცვა არის ჯანმრთელობისათვის სახიფათო და დღევანდელ 21 საუკუნეში ეს არის სირცხვილიც კი. მე ჩვენი ქვეყნის, ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ და მუხ ჩაუდრეკლათ მინდა ვიშრომოთ და დავდოთ შედეგიც. დიახ, სად არის ეს 4 ადგილი? შეგიძლიათ აღვიხსნათ? მიმდებარე ტერიტორიაზე მოხის ცენტრალურ ადგილას მიმდებარე და 2 კერძო საკუთრებაშია, 2-ც დაახლოებით სახელმწიფო საკუთრებაში. ეს თავისუფალი ადგილებია თუ დგას ამ ტერიტორიაზე რაიმე? არაფერი არ დგას, თავისუფალი ადგილებია. კერძო შემთხვევის კერძო მესაკუთრეა, მიწის მესაკუთრე. ამიტომ ჯერჯერობით განიხილება, მაგრამ ჯერჯერობით ვერ შევათანხმეთ, იმიტომ რომ მუსლიმი თემი ითხოვს ამ შენობის ბედის წარმომავლობას კიდევ და სადაო საკულტო ნაგებობა დატოვება არ სურს. დიახ, თქვენ ამის შემდეგ თუ ესაუბრეთ, თუ განიხილეთ ეს საკითხი და რა პოზიციაზე ჯერდებით, რომელი პოზიცია უნდა დააფიქსიროთ უკვე თქვენ მომავალ სხდომაზე, რომელიც თბილისში გამართება კომისიის ბატონამამკა? ალბათ მუსლიმი თემის მოთხოვნებს, რა თქმა უნდა, დავაფიქსირებ, რომ რათა იქნას შესწავლილი საფუძვლიანად ეს და იქნას წერტილი და ესვას ამ პრობლემას. დიახ, მაგრამ ეს საკითხი თავიდანვე იყო თქვენი მოთხოვნა, ახლაც ეს არის, თუმცა მიუხედავად ამისა, კომისიის მუშაობის მიმართულება და გადაწყვეტილებები სხვაზე მიუთითებს. როგორ ფიქრობთ, რამდენად გექნება ამ პოზიციის დაფიქსირებაზე მხარდაჭერა იგივე თქვენი კომისიის წევრებისგან? გადაწყვეტილებით გადაწყვეტილების მიღება, რაც შეიძლება გადაწყვეტილებას ჯერჯერობით მიღებული არ არის, შემოთავაზებები ამ შეძლება არის სავარაუდო სტატუსი იქნა გაჟღერებული, მაგრამ ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ მართმადიდებელ მხარესაც, მუსლიმ თემსაც და აქედან გამომდინარე ეს იოლად ადვილად გადასაწყვეტი არ არის. ამიტომ მეცნიერები, მკვლევარები უნდა ჩაერთონ ამ საქმეში, მე ვფიქრობ, და დადონ ძალიან ასე ვთქვათ, ყველასათვის მისაღები შედეგი, რაც იქნება რეალური ფაქტიურად, რაც არის, ისედაც ვხედავთ, რომ ეს სამლოცველო მეჩეთია, მაგრამ აქვთ მეორე მხარეს იმის ეჭვი, რომ თითქოს ეს ეკლესიის საძირკველზე ან ეკლესიის ქვევით არის და აი ასეთი სიტუაცია უფრო ამძაფრებს ერთი მეორეში ურთიერთობას. ამიტომ ვფიქრობ, რომ გათვალისწინებული იქნება მრევლის მოთხოვნა, იქნება დაყენებული და ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ კომისია მიიღებს ამ პოზიციას და კომისია იმუშავებს ისევ იმ მიმართულებით და იმ კუთხით, რა კუთხითაც და რა დანიშნულებითაც შედგა თავიდანვე? ფიქრობთ, რომ ეს ასე იქნება? რა თქმა უნდა, კომისია ყოველთვის ცდილობს, რომ მუსლიმ და მართლმადიდებელ თემთან, რადგან ეს ორივე თემ შორის სადავო და საჯილდაო ქვები გახდა, ცდილობს, რომ როგორმე იქნას კონსენსუსი მივაღწიოთ და შევთანხმდეთ და ასაშენებელი თუ არის მის შემდეგ ავაშენებთ სამლოცველოს მუსლიმ თემთან ერთად და არა
ალტერნატივა და არასანაცვლოდ ამას ხაზგასმით აღნიშნავ და ეს იქნება მუსლიმი თემისათვის მისაღები, არ იქნება ალტერნატივა ჩაწერილი, არ იქნება სანაცვლო და ფიქრობ რომ იქნება რაღაც მინიმალური შედეგი მაინც იქნება დადებული. შედეგში რას გულისხმობთ ბატონო მამუკა, რა იქნება შედეგი თქვენი აზრით? წარმომავლობა და კვლევა ალბათ. ეს ალბათ მინიმალური შედეგი არ არის. არ ვიცი, ფიქრობ რომ უნდა დაიდოს რაღაც. პირადად თქვენთვის რა პოზიცია მისაღები? თქვენ როგორც კომისიის წევრი დათანხმდით კომისიის საერთო პოზიციას, რომ სოფელში აშენდეს ახალი მეჩეთი, თუმცა თქვენი მრევლის პოზიცია არის განსხვავებული. თქვენ როგორც ერთი მუსლიმი, რომელმაც ასევე უნდა ილოცოს აქ და რომელიც ასევე ლოცულობს ღიაცის ქვეშ დღეს, რა არის თქვენი პოზიცია? თემ პოზიცია ის არის, რომ პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე. საქმე დავიწყოთ, თუ არის, თუ ვაშენებთ, უნდა იყოს, უნდა აშენდეს და ეს მარტო სიტყვა, სიტყვაად არ უნდა დარჩეს, უნდა დაფიქსირდეს მუსლიმთა სამართულოს ბალანსზე, რომელიმე ტერიტორია ამ 4-დან 1, ეს უნდა დაფიქსირდეს. იმის შემდეგ, რა თქმა უნდა, მუსლიმთემთან შეთანხმებით ეს პირველ რიგში და გაგრძელდეს სამუშაოები. ანუ რაც არის იურიდიულად მოსაგვარებელი, მუსლიმთემთან შეთანხმებით მოგვარდეს. მუსლიმთემთან საუბრის დროს ბევრი აზრთა სხვადასხვაობაც იკვეთება, არის დისკუსიები და საბოლოოდ მაინც მოღებულობთ ერთგვარ შეთანხმებას, ასე ვთქვათ, შეთანხმებასაც ვერ დავარქვემდი, იმიტომ რომ კვლევას და წარმომავლობას ითხოვს თემი ყველა ერთად, რომ არ გვინდა ჩვენ შვილიშვილებს დარჩეს ეს შენობა სადავოდ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თუ ახალი მეჩეთი აშენდება სოფელში, აღარასდროს აღარავინ ამ შენობის წარმომავლობის დადგენას აღარ ეცდება და ეს იქნება თავისთავად ავტომატურად სანაცვლო დაშენებული სალოცავი, ბატონო მამუკა? ზუსტად ეგ უნდა გაიმიჯნოს და კომისიაზე საკითხთან და გაუსილებით ვიმსჯელებთ და აი ამიტომ არის დასკვნა საჭირო, შენობის ირგვლივ არსებული დავის ირგვლივ დასკვნა საჭირო, რომ შემდგომში აღარ იყოს ეგ სადავო. დიახ, როგორც ვთქვით, სახალხო დამცველი სტუმრობდა მოხეს. ჩვენ ვთქვით, რომ სახალხო დამცველი მანამდეც ითხოვდა კომისიაში დამკვირვებლის სტატუსით ჩართვას, თუმცა ვიდრე სახალხო დამცველის როლზე გკითხავდეთ, მინდა გკითხოთ როგორც კომისიის წევრს, რატომ ეთქვა უარი ჩანანუაშვილს, რომ დამკვირვებლის სტატუსით ჩართულიყო კომისიის მუშაობაში? თქვენ ხომ ესწრებოდით ამ განხილვებს და უშუალო მონაწილე იყავით ამ ყველაფრის? მართალია, სახალხო დამცველი იმყოფებოდა, სამწუხაროდ ვერ მოახერხა ჩემთან შეხვედრა, ბევრი რამის თქმა მინდოდა, მაგრამ მუსლიმი თემიდან მან ვერ მოახერხა. თუ თქვენი მხრიდან იყო რაიმე პრობლემა? მე არანაირი პრობლემა არ იყო, მე მზად ვიყავი შეუხვედროდი, მაგრამ მან ისურვა მხოლოდ და მხოლოდ გუბერნატორთან და ადგილობრივ ქორეპისკოპოს ბატონ თეოდორე ჯვაძესთან შეხვედრა. კარგი იქნებოდა შეუხვედრილიყავით, გვესაუბრა, მაგრამ ანუ მის მხრიდან არ იყოს სურვილი, რომ თქვენ შეხვდებით? მუსლიმი შეხვდა, მუსლიმი თემის აზრი მოისმინა და რაც შეეხება კომისიაში დამკვირვებლის სტატუსად, ის სტატუსი ისედაც აქვს სახალხო დამცველს, მაგის უფლებაც აქვს, რომ ამ საკითხს დააკვირდეს, მივიდეს ორივე მხარის აზრი ცენტრალურ ხელისუფლებას უფრო ასე ვთქვათ დახვეწილად მოახსენოს და თქვას თავისი აზრი ამ პრობლემის ირგვლივ და ეს დააფიქსირა ბატონმა უჩანანუაშვილმა. მადლობელიც ვართ იმის, რომ ამობრძანდა და გულთან მიიტანა ეს ჩვენი პრობლემა. ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს, თუ საჭირო გახდა, მაგრამ რაც შეეხება დამკვირვებლის სტატუსით ყოფნა არ ყოფნას და ანდა თუნდა კომისიის წევრობა გვინდოდა ჩვენ მისი, ასე ვთქვათ, ბატონ უჩანანუაშვილისა ჩვენს არსებულ კომისიაში და არა დამკვირვებელი ისედაც არის და შეუძლია ყოველდღე დააკვირდეს ამ სიტუაციას. თქვენ გქონდათ მოკლედ სურვილი, რომ შეხვედროდით უჩანანუაშვილს
კიდევ მაქვს სურვილი და კიდევ უნდა შევხვდე და ვესაუბრო. როგორ ფიქრობთ, მისი მხრიდან რატო არ იყო ინიციატივა, რომ თქვენთანაც ესაუბრა ამ თემასთან დაკავშირებით? ფიქრობ, დრო ვერ გამონახა ალბათ, შემოაღამდა და აღარ მოახერხა ჩემთან შეხვედრა. ვფიქრობ, ანუ არ მაქვს იმის განცდა, რომ რაიმე თავის არიდების მიზნით გააკეთა ეს, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ შევხვედრილიყო. დიახ, როგორ ფიქრობთ სახალხო დამცველის ამგვარ ჩართვას მოხდეს საკითხებში, რა ცვლილებების მოხდენა შეუძლია ამ შეიძლება ითქვას გარკვეულწილად გაყინულ კონფლიქტში? რა შეიძლება შეცვალოს სახალხო დამცველმა და მისი აპარატის ფუნქციამ ამ შემთხვევაში? სახალხო დამცველმა, რა თქმა უნდა, მასზე კონსტიტუციით დაკისრებული ვალდებულება და უფლებები რაც გააჩნია, ეს არის რეკომენდაციის მიცემა, თხოვნა და უბრალოდ ერთი სიმართლის მხარის დგომა. სიმართლეს, სადაც დაინახავს სახალხო დამცველი, ვალდებულია ის, რომ რეკომენდაცია მისცეს მთელ სახელმწიფოს ხელისუფლებას, თუნდაც კომისიას. დიახ, როგორ ფიქრობთ შეცვლის რეალურად მისი ჩართვა უფრო აქტიურად ამ საქმეში რაიმეს? რა თქმა უნდა, სახალხო დამცველს უნდა უსმენდეს დემოკრატიულ ქვეყანაში. თუ ის ჩვენი სახალხო დამცველია, ესე იგი უნდა უსმენდეთ, ეს იმას ნიშნავს. სახელმწიფოც და თითოეული მოქალაქეც. მომავალი ხდომა გამართება უახლოეს დაახლოებით ორ კვირაში, ბატონო მამუკა, რა პოზიციას დააფიქსირებთ თქვენ და რაზე ხართ უკვე შეჯერებული მრევლთან ერთად? დავაფიქსირებ მე საბოლოოდ იმას, რომ ალბათ წარმომავლობა დადგინდეს, ჩატარდეს კვლევა და იმის შემდეგ ვიმსჯელოთ მეჩეთის აშენებაზე. დიახ, თუმცა თუ ისევ იგივე იქნება გადაწყვეტილება, როგორ ფიქრობთ რა ადგილი შეიძლება რომ შეირჩეს? აი თქვენ 4 ადგილი ჩამოთვალეთ, როგორ ფიქრობთ უფრო მისაღები მუსლიმი თემისთვის კონკრეტულად რომელი ადგილი შეიძლება რომ იყოს? ჯერჯერობით ვერაფერს გეტყვი, იმიტომ რომ ამ საკითხის ირგვლივ საერთოდ მუსლიმთა საუბარიც კი არ სურს და ახალი მეჩეთის აშენებასთან დაკავშირებით ამას გულისხმობ. მეჩეთის აშენებასთან დაკავშირებით და არც ამ 4 ადგილიდან რომელიმე ჯერჯერობით არ განიხილავს. უბრალოდ ჩვენ დავათვალირით, რათა ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე ყოფილიყო აშენებული და ყოველას ქონოდა ჰარმონიულად თანაცხოვრების უფლება და არ ეგრძნო ვინმეს გარიყულად და განდეგილად თავი, რომ თუ მუსლიმი თემი სადმე ცენტრში ილოცებდა, ეს არ ყოფილიყო არავისთვის სირცხვილი. აი ამას გულისხმობ მე აქედან გამომდინარე, თორემ ეხლა სადაც ლოცულობენ, ეს ნამდვილად სირცხვილია ჩვენი ქვეყნის. ბატონო, თქვენ ხო სალოცავი გინდათ რეალურად და გინდათ რომ მუსლიმთებს ქონდეს პირობა იმისთვის რომ მათ ლოცვა აღავლინონ. რატომ არის პრობლემა ის რომ მათ აუშენონ ახალი მეჩეთი ისეთი როგორიც უნდა თემს რომ ქონდეს? გასაგებია რომ ამ შენობის საკითხი მტკივნეული თემაა, თუმცა იმის გამო რომ დავა, იმის გამო რომ გარკვეულწილად ჩიხში შევავითარება თუ ასე გაგრძელდა, რატომ არის სირთულე და პრობლემა რომ აშენდეს სოფელში ახალი მეჩეთი, იგივე სოფლის ცენტრში, თუნდაც სადაც არის ეკლესია და სადაც ლოცულობენ დღეს? მოდით დავაკვირდეთ მოვლენებს, თუ ვინ ართულებს ამას. მუსლიმი თემი არ ართულებს, უბრალოდ მუსლიმი თემი მხოლოდ ლოცულობს და არავის არ უპირისპირდება. ეს კიდევ ერთ-ერთი არც მართლმადიდებელი თემი არაფერს ართულებს, ისინი აცხადებენ რომ არ არიან წინააღმდეგი მუსლიმი თემის, არც ლოცვის, არც მეჩეთის აშენების და თანახმა არიან ისინი ამაზე. ეს რომ არ გართულებულიყო მუსლიმი თემი დღეს რა შედეგამდეც მივიდა და რასაც ხედავთ თოულში ლოცვას, აქამდე არ მივიდოდა ეს. ანუ ესე იგი არის გართულება, არის ასე ვთქვათ რაღაც პრობლემები და ამას აი ამ პრობლემებს უნდა მოგვარება. რა არის ეს პრობლემა? ანუ აი ვინ ართულებს ამას? ისინი მართლმადიდებლები კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი რომ აცხადებენ რომ ისინი არ არიან წინააღმდეგ ილოცონ მუსლიმებმა სოფლის ცენტრში, არც იმის წინააღმდეგ არ არის რომ აშენდეს ახალი მეჩეთი, ვიცით რომ სადავო მხოლოდ ეს შენობაა და პრობლემა რაშია? ბატონო მამუკა, სირთულე რა არის? დრო მე მინდა ერთი რამე ვთქვა, დრო გვიჩვენებს ყველაფერს ვინ და რა დადის წინააღმდეგია. ეს ყველაფერი გამოჩდება, როდესაც დადგება მეჩეთის
მშენებლობა დღის წესრიგში ამ 4 ადგილიდან ერთ-ერთ ადგილზე, აქ ყველაფერი ცხადი გახდება თუ ვის უჭერენ თუ არა მხარს მეჩეთის მშენებლობას. ეხლა მრევლი აცხადებს მართლმადიდებელი მრევლი, რომ ისინი წინააღმდეგი არ არიან იმის, რომ სოფელში აშენდეს სახანი მეჩეთი. კი ბატონო, გამოჩნდება ეგ ყველაფერი, მე ასე ვფიქრობ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რეალურად სხვა პოზიცია აქვთ მართლმადიდებლებს? ან ხომ არ გისაუბრიათ მათთან თქვენ ბატონო მამკა? მე არ მისაუბრია, მხოლოდ და მხოლოდ სახალხო დამცველი ესაუბრა და ბატონი ჩვენი დეპუტატი გია კოპაძეს ბრძანდებოდა ორივე მხარეს. შეხვდა ესაუბრა და ყველასათვის ცნობილია ორივე მხარის პოზიცია. თქვენ შეხვდით გია კოპაძეს, როდესაც ის იყო? არა, ვერ მოახერხე სამწუხაროდ, ვერ შეხვდი, არ ვიყავი ადგილზე. კი ბატონო, მისი მონაწილეობა როგორ ფიქრობთ, რა კუთხით იქნება მნიშვნელოვანი ამ საქმეში? ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ძალიან კარგიც იქნება ბატონი. დეპუტატი თუ ჩაერთვება ამ საქმეში, კიდევ ყველასათვის კარგი იქნება და ის ყველას დეპუტატი არა თუ მართმანის მუსლიმების დეპუტატიც არის და თავისი სიკეთით გააკეთებს, გამოასწორებს იმ ყველაფერს, რაც წინა თვეებში მინარეთის დროს მან გააკეთა. განსხვავებული განცხადებები მუსლიმი თემისათვის მიუღებელი განცხადებები. ახლა მას პოზიცია შეცვლილი აქვს მუსლიმთან კავშირში, თქვა როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, თბილი ურთიერთობა, თბილი სალამი და საქმისათვის მზად არის თვითონ, ასე ამბობს. იქ თქვენ ხომ არ გიცდიათ მასთან შეხვედრა უშუალოდ ამ საკითხთან დაკავშირებით? ჯერჯერობით არა, აწი შესაძლებელია რომ შევხვდეთ, რადგან მან ერთი ნაბიჯი გადმოდგა ამ საქმესთან მიმართებაში, ჩვენ მზად ვართ რომ ვისაუბროთ. ეხლა ჩვენი გადაცემის დრო იწურება და მინდა გკითხოთ, მას შემდეგ რაც კლიმატი უფრო გამკაცრდა, არის ყინვები, თითქმის ყოველდღე თოვსმით უმეტეს ადიგენსა და მოხეში, თქვენ ხომ არ გიცდიათ რომ იმ სახლის პატრონთან, რომელ სახლში აქამდე ლოცულობდა მუსლიმი თემი, გეთხოვათ რომ დროებით ისევ იქ გაგეგრძელებინათ ლოცვა? ამის მცდელობა ხომ არ გქონიათ ბატონო მამკა? რა თქმა უნდა, მე მქონდა საუბარი მესაკუთრესთან, თვითონ მესაკუთრე ამბობს, რომ ის შენობა, ნაგებობა, რაც არის, გარკვეული პრობლემები იყო იქ სადავო მიწის ნაკვეთებთან დაობენ მეზობლები, რაც შეეხება ის მესაკუთრე კიდევ თავის აზრს აფიქსირებს და ამბობს, რომ თუ მრევლს სურს და რაც სურს მრევლს, თუ არ სურს ამ შენობაში შესვლა და ლოცვა, მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს, მაგრამ ჩემს ტერიტორიის ირგვლივ გარკვეული პრობლემები არსებობს და ცდილობს, რომ ეს პრობლემები მოაგვაროს როგორმე. მრევლს არ სურს ამ შენობაში შესვლა, რეალურად არ სურს? რეალურად სასადავოა ის კერძო შესასვლელი ნაკვეთები, სადაც ეს შენობა დგას. შენობა თუა სადავო ბატონო მამუკა? ტერიტორია სადავო კონკრეტულად? შენობა ისე მესაკუთრესია. შენობა არის ისევ იმ მესაკუთრის, ვისიც იყო, თუმცა შენ ლოცვის უფლებას აქვს ხო არავის? სადავო ტერიტორია, რადგან არის მუსლიმი. მაგრამ თქვენ ეზოში არ ლოცულობდით, თქვენ ლოცულობდით შენობაში ბატონო მამუკა, და შენობაში თუ ლოცვაზე პრობლემა არ არის, მაშინ პრობლემა რაშია? თუ მისასვლელი ციშკარი აჭედილი იქნება, თუ სადავო იქნება, იქ არავინ არ შეოდა და ეს ორ სამჯერ მოხდა, არის პრობლემა, არის დავა ნაკვეთის ირგვლივ და მუსლიმი თემი აღარ ცდილობს ან ეს შენობა გამოისყიდოს, ან აბსოლუტურად ვინმე პირად საქმეში ჩაებას და ჩაერიოს, და ამიტომ ცდილობს რომ სახელმწიფოს წლების განმავლობაში რასაც თხოვდა, თხოვს იმ შენობას, თხოვს აშენებულ ძირძველ სარძირკველიდან აშენებულ სალოცავი, რაც არის ის იმ სალოცავს, საძირკვიდან აშენებული სალოცავი არის ეს, არის ის მოხეს. ის დავა, რომელიც აქვს აი ამ სახლის მეპატრონეს, დავა აქვს ადგილობრივთან, დავა აქვს ადგილობრივ მუსლიმთან, ადგილობრივ ქრისტიანთან, ვინ არის ის, ვისთანაც ამ სახლის დავა აქვს, რის გამოც რეალურად გამოდის, რომ თქვენ ამ შენობაში ლოცვის პრობლემა შეგექმნათ ბატონო მამუკა? ზუსტად სახელი გვარით ვერ დაგისახელებ, მაგრამ ამ შენობის ჩვენ სახელი გვარი არ გვაინტერესებს, უბრალოდ გვაინტერესებს ადგილობრივია, მუსლიმია, ქრისტიანია. რა თქმა უნდა, მუსლიმი თემია, მუსლიმი თემიდან არის წარმომადგენელი, რომლებმაც ეს ტერიტორია დაახლოებით ორ სამჯერ გაიყიდა. მე ისე
მომახსენეს და ისე მითხრეს, რომ რამოდენიმე პირი ამ არსებულ ტერიტორიაზე დავობს და ისიც ვიცი რომ რეალურად გამოდის რომ მაშინ მუსლიმებმა შეუქმნეს მუსლიმებს ლოცვის პრობლემა, აქედან გამომდინარე კითხვა ჩნდება. მუსლიმებს ლოცვის პრობლემა კი არ შეუქმნეს, ერთი მეორეში შეექმნათ პრობლემა რამოდენიმე მუსლიმს და რადგან ეს სადავო თემა გახდა და ერთი მეორეს მათ ჭიშკარი აუჭედეს, მუსლიმმა თემა აღარ ისურვა ამ შენობაში შესვლა და იმ ჭიშკრის გაღება და გარღვევა. თქვენ ხომ არ გიცდიათ, რომ დავშოთ იგივე სამართლებრივი გზით მოგეგვარებინათ ეს საკითხი, იმიტომ რომ დავას ყველაზე უკეთ აგვარებს სასამართლო. ხომ არ ყოფილა სოფელში ამის მცდელობა, რომ ერთხელ და საბოლოოდ სამართლებრივად გარკვეულიყო და თქვენი ლოცვის პრობლემაც, გარეთ ლოცვის პრობლემაც გადაიჭრებოდა, ბატონო მამკა? თუ ეს მითუმეტეს დიდი ხანია გრძელდება. ეს არის რა თქმა უნდა კერძო საკუთრება და თუ სადავო აქვთ ერთმანეთში თვითონვე სასამართლო არსებობს და იდავებენ და გახდება ცნობილი თუ ვისია ეს ტერიტორია, ვინ გადაუხადა ერთი მეორეს ფული და გაირკვევა, ამას სასამართლო თვითონ გაარკვევს. მაგრამ რაც შეეხება მუსლიმი თემი ამ სადავო პოლემიკაში შესვლას და ჩართვას აღარ აპირებს, მე როგორც ვიცი და უნდათ რომ წლების წინ 20 წლის წინ დაწყებული მოთხოვნა რაც გონდათ საძირკვილიდან აშენებულ მეჩეთთან მიმართებაში, მოხის ძველ სალოცავთან მიმართებაში, უნდათ რომ ეს და გვინდა ყველას რომ ეს პრობლემა იქნას გადაჭრილი და სახელმწიფო და დეპუტატის და სახალხო დამცველის და ყველა აქტიურად იყოს ჩართული და იყოს პრობლემა მოგვარებული. კი ბატონო, ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ. მოკლედ, როგორც თქვენი საუბრიდან ირკვევა და როგორც ჩვენც ვიცით, მრევლის პოზიცია, მრევლი დგას იმ პოზიციაზე, რომ შენობის წარმომავლობა გაირკვეს, თუმცა კომისიამ ფაქტობრივად გადაწყვიტა, რომ სადავო საკულტო ნაგებობის სტატუსი მიენიჭოს ეს და გადაეცეს ძეგლთაცვის სააგენტოს და თქვენი პოზიციაც ასევე როგორც სასულიერო ლიდერის და როგორც კომისიის წევრის არის ის, რომ მოკლედ ამ შენობის შესწავლა მოხდეს. როგორ ფიქრობთ გამოსავალს რა ხედავთ ამ ვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ზოგადად კომისიის სხვა წევრების დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა თქვენი პოზიცია არის აბსოლუტურად განსხვავებული. აი, როგორ წარმოგიდგენიათ მოკლედ ამ საკითხის მოგვარება თქვენ და უნდა დავასრულოთ? იმიტომ არის განსხვავებული, რომ მე ძალიან კარგად ვიცნობ სიტუაციას, საქმეს. ყველაზე ახლო ურთიერთობა მუსლიმ თემთან მაქვს მე უშუალოდ და ყველა თავის გულის ტკივილს ღიად და თამამად აფიქსირებს, რომ ჩვენ აღარ გვინდა შემდგომში პრობლემები, აღარ გვინდა სადავო ნაგებობა და იქნას ეს პრობლემა გადაჭრილი და შემდეგ ვიმსჯელოთ ყველა მერთად ავაშენოთ ჩვენს ჩავერთვებით, ჩვენს დაგეხმარებით, ჩვენი ფინანსებით, ჩვენი მოწადინებით და იმის შემდეგ გავაკეთოთ ჩვენ ყველა სახელმწიფოსთან ერთად, სამმართველოსთან ერთად სალოცავი. გასაგებია, დიდი მადლობა, რომ თქვენი პოზიცია გაგვაცანით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას, რომ იყავით ჩვენთან ერთად, როგორც მოვისმინეთ მუსლიმი თემის მოხეში მცხოვრები ადგილობრივების პოზიცია უცვლელია. მათ ძველი მეჩეთის სანაცვლოდ ახალი მეჩეთის აშენება არ სურთ, თუმცა კომისიის გადაწყვეტილება ჩვენ უკვე ვიცით, რომ კომისია მოხეში მცხოვრებ მუსლიმებს თავაზობს ტერიტორია, სადაც ახალ მეჩეთს აუშენებს. საინტერესოა, როგორ განვითარდება მოვლენები. ამას ალბათ მომავალი სხდომა კიდევ გვიჩვენებს. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვიყურებთ და ის, ვინც გვისმენს რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში, დაგველოდეთ 6 საათზე დღის შემაჯამებელ საინფორმაციო გამოშვებას. შემოგთავაზებთ ნახვამდის.